Hakuna Matata. What a wonderful phrase. Hakuna Matata. Ain't no passing craze. It means no worries for the rest of your days. It's our problem-free philosophy. Hakuna Matata. Hakuna Matata. What a wonderful phrase. საზოგადოებას ხოდი შეიყვარონ უფრო ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ეგ არის რომ უყვარდეთ ეს ადამიანები როცა გიყვარს ყველაფერს პატიო და უფრო მიმღებელი ხარ და უფრო ღია ხარ ამ ადამიანებს. აი ასეთები ვართ როგორებიც ვართ და მიგვიღეთ ესეთები. ეს არის თხოვნა ძირითადი ყველა მშობლის, ვინც ვიბრძვით ამ ბავშვებისთვის. აუტიზმის მქონე ბავშვებს შეცოდება არ ჭირდებათ. ისინი თქვენგან მეგობრობას ელიან. მიიღეთ, შეიყვარეთ. აუტიზმის უკან მთელი სამყაროა. მოასწავლეთ ის. ეს არის აუტიზმის შესახებ ცნობიერების სამაღლების დღე, რომელსაც სოფლიოში აღნიშნავენ. მნიშვნელოვანია ჩვენს აღნიშნოთ საქართველოში, როგორც აუტიზმთან მიმართებაში მთავარი პრობლემა არის მაინც ალბათ სტიგმა, რომელიც საზოგადოებაში არსებობს, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ მოგვდგავს ამ რაღაც ალბათ საბჭოთა წარსულიდან და მნიშვნელოვანია სტიგმას ნელ-ნელა დავძლიოთ და რაღაც ვიცხოვროთ ერთად და კარგად და მშვიდობიანად და სიყვარულით. Welcome to our humble home. You have here.